Ωρι, σάβει πιλπιλί. Τέτοιο τα μάτσατε. Τσιτσακά. Τσιτσακά. Σάπον, μάνα, μάμι, ζητά μου, τσόν, δε θέλα. Και, να όχο. Και, όλοι, έρθει σχόα, δα, έρθει σχόα. Ες βίντζι με κιά, κοντά, ήξα, δα, σφέλη, δε θέλα. Τάβα, μα, δε θόρε, κύπ, κοντά, ακ. Έρθει όνα, έρθει κοντά. Ες, ες, όλοι, σχέλη, δα, γουν, θαλκά. Κίτρι πόμιτορι. Στάφυλλο. Ες με αμάς μη βιθμεύ. Τέπος λαβάσι, έτσι μάξτα, έτσι τα μήματε. Νέσμι, ούπρος όρετ, με αρτά μήματε, βάγιδι εμίγιδετ με. Κίτε, αγιές, τσέραμι. Ай, ესეც. Ხო, კიდე ის მომიდოდა. ეს წყალი. წყალი და კიდე საზამთრო და ორი წყალი გადანახული მაქვს, იმიტომ რომ ბავშვებმა არ გახსნან. ეხა რისი თქმა მინდოდა? შეცდომაში რომ შეგიყვანე. ძვირფასცებო. ესე იგი, ადაც დაბადების დღე, აქ ხვა. არ ვიცი მე რონაირად როგორ გავაზიარე. ის მოგონება დღეს. Торе адаздабадебис არის ხვა და არა დღეს. თუმცა ძალიან ძალიან დიდი უღმესი მადლობა თითო თქვენგანს, ვინც მომილოცეთ. და ყველას დიდი მადლობა კეთილი სურვილებისთვის. Торტს მოუტან ხვა. Торტი შეუკეთე ვარდისფერი. ნახოთ როგორი იქნება და რა გამოვა. გოდეს უნდა შავი. Моглет. Эха рахан шекпедит. Ай ам кабас როგორღაც დაგანახეთ. Რომ მაცვია. Როგორ. Ай აქ დაიცათ იმაზე დავდებ საქანელაზე და ისე დაგენახვებით. Ა იმ კაბაზე მეტად.
იმ პირველზე მეტად ეგ მომწონს. მოკლედ, ნახეთ. ეხა მე ვერ ხედავთ, მაგრამ თქვენ ხო დაინახავთ რა ის რაც. მერე ჩემთან ბინაში უკეთ გამოჩნდება. აი, ამ ზომის არის. და თითქოს და ხმერთო დაიცათ ერთი წამი. დღეს მილოცავს ხალხი. რა გავაკეთე, როგორ დავაჭირე, მაგას არ ვიცი. უბრალოდ დამიხატა, ანუ ის ფოტო მიჩვენა და ანუ შედარება გააკეთეო, მითხრა. და ანუ მაშინ როგორი იყო და წელს როგორი ბავშვი, ამიტომ იყო რომ შეთა კალიქვა და იყო და წავდე. კაი, არა უშავს. ხო და უბრალოდ შედარება დავდე, ანუ ანამაროსთან ფოტო რო გადაიღო, იმიტომ რომ ერთ ტელეფონში არ აღმომაჩდა ადას ცალკე ფოტო. ამიტომ ანამაროსთან ფოტოზე რო იყო, ეგ ფოტო მომწონს ძალიან და გავაზიარე ეგ, მაგრამ არ მეგონა რომ იმას იზავდა. მაინც და მაინც. აი, დაბადების დღის მილოცვის ის იქნებოდა. გაზიარდებოდა მსგავსი. მოკლედ ესე დამემართა სრულიად შემთხვევით. ხვალარ დავდებ მაშინ. ნახან დღეს არის და დღეს ვღებულობ მილოცვებს, ხვალარ დავდებ. ხვალდავდებ მხოლოდ ფოტოებს და ვიდეოს, რაც მექნება, რასაც მოახერხებ და გადავიღებ. და ეგ იქნება და ეგ. ამიტომ ეხა ორჯერ ადამიანების შეწუხებაც არ მინდა. მოგლედ. დღეს არ ვაპირებდი ამდენი ბავშვით წასვლას, მაგრამ არ დარჩნენ არაფრის დიდებით ბიჭებიც, ტიროდნენ და მოგვიწია ყველას ერთად წასვლა. რამოდენიმე რამ მე ხო ვამბობდი, რომ როგორც იქან იყო დეიდა სანაკაც მყავს მეთქი. ერთი რამოდენიმე რამ მე ავიღე. ბევრი რამ ჩემო მამამთილმა იყო და მაგაზეც გააკეთე, წადი იქე, თან იქეთ, მიდი ყანისკენ გაიწე. ხო და გაბრაზდა რომ ყიდულოდი, არ ქნაო, მარა მაინც მან იმაზე სათამაშებზე მივდივარ მეთქი და მოვიტყუე. ხო და ეგრე მოვიტყუე. ამათ მინდოდა ისე პატარა შევბირდი, მაგრამ არ ქონდა ნონას ეს პატარა მანქანები, ამიტომ ვუთხარი რომ მოვიტან მითხრა მეთქი და მე გიყიდით. ხო და დაალე მასუტკა გავიდა ეგე, ჩაიცვი. გავიდა ადამიანის იქეთ. მეტი ახალი არაფერი არ არის ჩვენთან. არ ვაპირებდი ამის ამდენი რამის გაკეთებასაც, მარტო ტორტი მეთქი, მაგრამ არ დაიჯერა. ჩემმა დედამთილმაც რო იქნებ ვინმე მოვიდეს და რაღაცაო და საცივს გააკეთებს, ორ სალათას გავაკეთებ, იმიტომ რომ მუხანი მე ვინიგრეტი მინდაო და ოლივეს რო ვეძახით. ის გამიკეთეო მითხრა და გავაკეთებ მაგას. და მეორე იმას ბრინჯიანს გასაწყობს. იცით, ჩვენთან არავინ არაა დიდად ესე სალათების მოყვარული, სულ რჩება ხოლმე. ნისითი ამბები, ჭარი რომ მუშაობს. ქალაქში ვერ მოახერხე გადაღება ვერაფრის. ხო, ეს ხო ეს სიზომაა, ხო გაჩვენეთ. მეორეც ეს სიზომაა და მეორე კაბა მაქვს. მუხს მიფარავს. იცით, არ მიყვარს ის სიგრძე, რა თქმა უნდა მოვაკვი და ჩემმა დედამთილმა მითხრა მე გავაკეთებინებო. მოვაკლოთო და მოვაკლებ. სხვანაირად მოშვებულია, ძალიან სასიამოვნო ჩასაცმელია ისიც. ეხა აქ 15 ლარად მეორადებში რომ მიხვიდე, მეორადებში წჭის იქ სენაკში მაგალითად, აქ შეიძლება რამე იშოვო. ხეს იყვნენ ქუთაისელები.
ანუ ყოველ ხუთშაბათს ჩამოდიან ხოლმე. ეს იყო გავსებული იყო იქ. მაგრამ იქეთ არ შევსვა, მე არ მიყვარს როცა რაღაცა არ არის, ესე დათვალიერება რამის არ მე. უაზრად. ესე და ამგვარა ძირფასი. მოღრუბლულია, გუწოხალწვინდა, მაგრამ აწონვა მინდოდა და ვერავიწონე. წუხელწვიმდა, მაგრამ დღეს მოღრუბლულია, თუმცა ცხელა, საშინა და როგორ გითხრა, ჩახუთურობა. ხო, გუშინ. ვიდეო სრულიად შემთხვევით. გამიდია სადაც ისეთი რაღაცა იყო, აი როგორ გითხრათ, ჯიბეში მედო ტელეფონი და ჩართული ალბათ და ამიტომაც მე ის წავშალე და მე თავიდან დავდე. აი მაგიტომაც წავშალე, მეტი არაფერი არ იყო. კაი, ეს იყო და ეს ვიფასებო. მოკლედ მე რას გავაკეთებ და როგორ რა იქნება. მივამატებ რა კიდე რაღაც რაღაცებს და აგიტვირთავთ მე ამ ვიდეოს. ხო და დადე ისე. ო, ეხა ჩამოვიდა მანამდე. მინდოდა მეჩვენები და ინდაურები. აა, არა გამოუტანია ადას. რამდენი წლის არის ეს და დაუგდია აქ. ინდაურები ქანაობდნენ ხალხო ამ საქანელაზე. ისხდნენ და მინდოდა მეჩვენებინა, მაგრამ ტელეფონი ძებნას მოუნდი. ჩუ ნახეთ. ნახეთ როგორ მოდიან უყურე. ჩუ. ხალხო ჩვენთან ესე ეძახიან და არ ვიცი ახლა სხვაგან როგორ. აი, რატომ მისდევი ყვნენდე? წვიმს. ის ბურთი გამოიტანე მანდე და ნახე. ხო, ოლივიეს გაკეთება დავიწყე, მოსახაშად დავდგის, რა ქვია. კარტოფილი და სტაფილო, ოღონდ მე ხო იცით როგორც ვაკეთებ, დავჭერი და ისე. ჭრი. კუბიკებად კარტოფილსაც, სტაფილოსაც და ესე ხარშა. და გამომდის მერე კარგი. მოკლედ აი ნახეთ. აი ესე ვაკეთებ მე. და მერე გამომდის ლამაზი ოლივიე. ვინიგრეტი რა. აი ესე გამოიყურება. საბოლოო შედეგი ნახეთ. აი მაგიტომ არის რომ მე წლებია ესე ვაკეთებ ამ იმას. დაჭრილს მოხარშა. წლები 10 წელზე მეტია, სიმართლე გითხრათ. აი ესე და 101, 10 კარტოფილი იშლება და 10 არაფერი. მოკლედ. აი ესე.